აწრავს როდესაც დარდი ჯერ ხმამ ახლა მოსთქვამს მე როდესაც ნაოჭებს აღარ დაითვლი აღარც ჭაღარას ძალიან ემოციებით ვარ დატვირთული ეს იყო რაღაც არაჩვეულებრივი ტკივილიანი ყოველ მხრივ პოზიტიურიც ყველაფერი და ძალიან დიდი მადლობა საერთო სამინისტროს ხალბატონებს ვინც სცენაზე იდგა თითეულ მათგანს რომ ამათ შეუძლიათ მიუხედავად ასეთი დიდი ემოციებისა დიდი ტკივილისა დიდი დატვირთვისა რაღაც ცხოვრებისეული განცდებისა სცენაზე იდგნენ და ასე ლამაზად წარმოადგინონ ის ყველაფერი რაც თვითონ შექმნეს ჯამდებული ხალბატონების ინიციატივით დაიწერა პიესა რომელიც შემდგომ დაიდგა სპექტაკლის სახით. ამ სპექტაკლით და საერთოდ ყოველივე ურთიერთობით საზოგადოებასთან ჩვენი ხალბატონები ხაზგასმით აცხადებენ იმას, რომ რესოციალიზაცია არის ნამდვილად ის პირობა, რომელსაც ასრულებენ და რომლისთვისაც ისინი საზოგადოებისათვის მისაღები და წარმოსაჩენი უნდა გახდნენ. ეს პირველი სცენარი არ არის ჩემი, ადრეც მაქვს დაწერილი და დადგმული, მაგრამ ეხლა იცით თითქოს რაღაც მომწიფდა სიტუაცია საიმისოდ, რომ საზოგადოებისათვის მეთქვა ყველაფერი იმის თაობაზე, რაც აქ ხდებოდა ეს ერთი და იმ გრძნობებზე, იმ შეგრძნებებზე და იმ ემოციებზე, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და მივიტანეს სიტყვა საზოგადოებამდე.